ოცნების აქტიური მხარდამჭერი რივმა ოთარაშვილი, რომელიც აქტივისტებს სიტყვიერად უპირისპირდებოდა და მოღალატეებს ეძახდა წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით თაღლითობის მცდელობის ფაქტზე პასუხისგებაში მისცეს. მეხანძრე მაშველი, მუნიციპალიტეტების მერების თანამშრომლები, სოფლის გამგებლები, საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარე. სუსმა დღეს ჯამში 12 სხვადასხვა საქმეზე კორუფციის ბრალდებით 30 პირი დააკავა. დანის გამოყენებით მენეჯერს თავს დაესხა და მუქარით გაიტაცა 2915 ლარი მაღაზიის დაყაჩაღებაში ბრალდებულ პოლიციელს 5-დან 7 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ტარიელ რიჟვაძეს ახღვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა 26 თებერვალს შეეფარდა, თუმცა პროკურატურამ განცხადება დღეს მას შემდეგ გამოაქვეყნა, რაც მომხდარის შესახებ მედიით გასაჯაროვდა. კიდევ ერთი ირანული რაკეტა თურქეთის საჰაერო სივრცეში, მისი ჩამოგდება ნატოს საჰაერო თავდაცვამ მოახერხა. რაკეტის ნამსხვრევები ქალაქ გაზიანთეპის სიახლოვეს დაუსახლებელ მიწაზე ჩამოვარდა. ანკარა თეირანს აფრთხილებს, რომ თურქეთის ტერიტორიის ან საჰაერო სივრცის წინააღმდეგ მიმართული ნებისმიერი საფრთხის წინააღმდეგ ყველა საჭირო ზომა იქნება მიღებული. დღეს ჩვენ ვდებთ პირობას, რომ ერთგულად გავაგრძელებთ წინამორბედი ლიდერების გზას და ვივლით ჩვენი მოწამეების კვალდაკვალ. მოკლული ალი ხამენეის მემკვიდრე პირველ ვიდეო მიმართვას აქვეყნებს. მოჭდაბა ხამენეის უზენაეს ლიდერად არჩევის შესახებ ინფორმაცია ოფიციალურად დღეს დაადასტურდა.